ბატონშოთა, მე მინდა კითხოთ, აი ქალბატონმა კეთი მესწოთია თქვა, რომ აღარ ვარ დაცულიო. წინა ხელისუფლების დროს როგორ ფიქრობთ, იყო სასამართლო უფრო სამართლიანი და ეხლა ნამდვილად არის თუ არა დარღვევები სასამართლოს მუშაობაში? სხვადასხვა აი მინდა შეგახსენოთ, რომ დავით კოღუაშვილმა ქართული ოცნების ახალმა სახემ დღეს გულავაზე განაცხადა, რომ ის გარეთ უფრო მეტ საქმეს გააკეთებს, ვიდრე ციხის საკანშიო. როგორ ფიქრობთ, დედაქალაქის მერი, ყოფილი მერი უნდა იყოს თუ არა დღეს? მოგესალმებით სასიამოვნოა თქვენ სტუდიაში პირველად მოსვლა ჩემთვის. იცით რა შეესაქმე, მე არავის არ უსურვებ ციხეში ყოფნას, აქედან დავიწყოთ, მაგრამ მე როგორც მოქალაქე ისე შევაფასებ, თქვენ ხართ იურისტი, ხო? როგორ გონიათ თაბუკაშვილის ქუჩაზე რომ გამოყარეს ხალხი, ეს რა ხდება? იურიდიულად გამართლებულია? ან რო დაუკეტეს ქეთიდოლიძეს ფესტივალი, ქალი როგორ შრომობდა, მე არავის ახო. მე კარგად მახსოვს, ხათიშორის ქალბატონი ქეთიდოლიძე, მაშინ მე პრესამსახურის უფროსი ვიყავი მერიის და ვიცი რომ ქალბატონი ქეთიდოლიძე ხშირად მოდიოდა ხოლმე ჩემთან იმ თხოვნით, რომ მისთვის ბიუჯეტიდან გარკვეული თანხა გამოყოფილიყო. ამას მასაც კარგად ქეთიდოლიძე იქნება ჩვენს გადაცემის მეორე ბლოკში, მეკითხობდა ის თავად გასწავლს. არა, თუ შეიძლება ქეთიდოლიძე, ეხლა სწორად გამიგეთ, თავის სახლი ჩადო ფესტივალში, ხო? ქალმა არაფერი მოგება იმის გარდა, რომ ჩვენ საქართველოს გვაჩუქა ეს ფესტივალი და როდესაც აქ შუქი არ იყო, არაფერი არ იყო, თავის გაცნობილი ხალხი უცხო. ერთი წამით იგი უგულავაზე იმარაში აღსაუბრებთ ეხლა ჩვენ ფესტივალში. დავასრულებთ თული მდგომარეობა. ძალიან დიდი მე ვამბობ, რომ არავინ მე არავის არ მე მომისმენთ, მე არავარ იურისტი და არავის არ ვწირავ ციხესთვის. მე უბრალოდ როგორც არ უსურვებ ერთი მოქალაქე სიტუაციაში ყოფნას, ბატონო, მაგრამ უკაცრავად რა შუაშია ივანიშვილი? არსებობს ფაქტები. სასამართლო არის ხელისუფლების ხელიდან და თქვენ რო ქონოდა თაბუკაშვილზე ვინა და გამოეყარეთ გიგი უგულავას, მოგეწონებოდათ? თაბუკაშვილის მოსახლეობა მიიღო ბინები ამის შემდეგ. რას ნიშნავს მიიღო ბინები? ჩემი საკუთრება, მე იქნებ არ მიდი. გიგულავას პატიმრობაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ და ჩვენ გადაგვიდართ ის ჩვენ ხო არა დაიცა ჩვენ ვსაუბრობთ, თქვენ ხო ხართ იურისტი, ხო თქვით, მოგეწონებოდათ თქვენი საკუთრება, თქვენი ნებართვის არ არის იურისტებზე დამოკიდებული რა მოსწონდა არა? მოდი ამ თემაზე ეს თემა განვიხილოთ, ან მოგეწონებოდათ ისა ნიკა მემანიშვილები და ესენი ბიუჯეტის ხარჯით მიყავდათ უცხოეთში და აცხოვრებდნენ ისა რა? ის მიყავდა, ეს ცნობილია, გიგი უგულავას და იქ სასტუმროში და აცხოვრებდა დიდხანს გენცონ. არა, ნიკა მემანიშვილი რომელიც უცხოეთში გასწავლის პროგრამით უკრავდა იმაზე საახალწო საღამოს. ამის მერე საერთოდ როგორ იღებს ნიკა მემანიშვილი ხმას? იყო ნამდვილად ესეთი ფაქტები, არაკანონიერად მიდი რა თქმა უნდა, ეს არაკანონი არის. აბა ვისი ჯიბიდან მიხდი და ამ ხელა ხელფასზე არ ქონდა? კონცერტი არაკანონიერად არ ჩატარდა. კონცერტზე არ ვამბობთ, ავსტრიაში ცნობილია რომ სასტუმროში ხო გახსოვთ თქვენ ეს სიუჟეტები, ხო გახსოვთ? მე ხო არ ვიმოძებნე ეს რა ხდება ჩვენ საუბრობთ იმაზე კანონიერად ნეიტრალური რომ მოსამართლეები გადაწყვეტილებას მე არ მაქვს პოზიცია ამაზე საუბრობთ ხო კონცერტზე მოდი კონკრეტულად ჭარგი და ჩაძირე ზუსტად ეგარი რომ თქვა გადააქციეთ ქვეყანა ჩავეძიო სპექტაკლად ეს არ კონცერტად და სპექტაკლად გადააქცია მოდი კონკრეტულად განვიხილოთ და იქნებ მე თვანი ვარ კაცო განვიხილოთ სპექტაკლს ხო ამითი და მოსამართლეები არიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩაყენებული ერთი წამ რაღაცა მგონია რომ დაზეპირებულ თემა რაღაცა ვიღაცა რაღაცა სიდი ჩადო და ჩემი აზრი მოდი განვიხილოთ ჩემო კარგო კონკრეტულად თქვენ რო ყოფილიყავით თაბუკაშვილის მაცხოვრებელი ხო ის ხალხი რო გამოყარეს მე არავის არ მინდა რომ ციხეში HD-ს და მე გეთანხმები ციხეს არავის არ მინდა მაგრამ როგორ უნდა მინდოს არა მე როგორ მოქალა არა ეს ჩემ გადასაწყვეტი არ არის მოდი არის თავარი მაგრამ თქვენ მოგეწონებოდათ თქვენი საკუთრებიდან თუ გით გამოყარეს და მე მე მოგცა. ხა სხვა რაღაცაზე ვსაუბრობ. აბა ეს ვინ გააკეთა? მე გავაკეთე? ხა სხვა რაღაცაზე. ვინ გააკეთა მაგათს? მოდით, მოდით ჩვენ კიდევ გვყავს ორი სტუმარი და შემოვიყვანოთ ისინი და შემდეგ განვაგრძობთ აუცილებლად.